ადიდასავლურ გზავნილებს კი დღეს მცხეთიდან ნამდვილად მოვისმენთ მრავლად. ქართული ოცნების პრორუსული რიტორიკა უკვე იმდენად შორს წავიდა, რომ ივანიშვილის დეპუტატები საოკუპაციო რეჟიმის პრესპიკერის როლსაც კი ითავსებენ. პარლამენტარმა ბექა ოდიშარიამ აფხაზურ ეგრეთ წოდებულ გამოძიებას ფაქტობრივად ნდობა გამოუცხადა და არ გამორიცხა. ოკუპირებულ ზონაში საქართველოს სამი მოქალაქის უკანონო დაკავების მოტივი რეალური იყოს. ამ გაცხადების პარალელურად პოლიტიკოსი არც კი დაინტერესებულა, როგორია დაშავებულების მდგომარეობა. ოკუპირებულ აფხაზეთში უკანონო დაკავებული საქართველოს მოქალაქეები ახლა სოხუმის წინასწარი დაკავების იზოლატორში იმყოფებიან. ეგრეთ წოდებულმა სასამართლომ მათ წინასწარი ორთვიანი პატიმრობა მიუსაჯა. თავდაპირველად მხოლოდ ორი მოქალაქის დაკავების შესახებ გავრცელდა ინფორმაცია. მათ ეგრეთ წოდებული საგამოძიებო უწყება უკანონო მიგრაციის მუხლით ედავებოდა. მოგვიანებით კი საქართველოს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა კიდევ ერთი პირის დაკავების შესახებ განაცხადა. საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლების მიერ ოკუპირებული გალის რაიონის სოფელ ოტობაიაში მცხოვრები საქართველოს მოქალაქეების უკანონო დაკავების ფაქტზე ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის მიერ ოპერირებული ცხელი ხაზის მეშვეობით შემდგარი კომუნიკაციის შედეგად დამატებით გაირკვა, რომ საოკუპაციო რეჟიმის მიერ აღნიშნულ სოფელში უკანონოდ იქნა დაკავებული საქართველოს კიდევ ერთი მოქალაქე. ოკუპირებულ აფხაზეთში უკანონო დაკავების პროვოცირებაში ოცნების დეპუტატმა საქართველოს მოქალაქეები დაადანაშაულა. რუსული ნარატივით გაჯერებული განცხადება ბექა ოდიშარიამ დღეს საპარლამენტო ტრიბუნიდან გააკეთა. ამ შემთხვევაში თუ ადამიანი დაკავებული იყო ფულის აღებმიცემობით იმისათვის, რომ ადამიანებს გადაეკვეთათ ეს ხელოვნური ადმინისტრაციული საოკუპაციო საზღვარი, ბუნებრივია ამ ადამიანსაც სამწუხაროდ ხელი შეუწყვია იმისათვის, რომ ის დაეკავებინა. თუმცა იმის ნაცვლად, რომ მოცნების დეპუტატს ამ განცხადების გამო ბოდიში მოეხადა, სიტყვების დამახინჯებაში მედია დაადანაშაულა. ოლიგარქი ივანიშვილის გუნდის წევრის პოზიციას სოციალურ ქსელში გამოეხმაურა პრეზიდენტი და მას სამარცხვინო უწოდა. სამარცხვინოა განცხადება ბექა ოდიშარიასი ოკუპირებულ აფხაზეთში დაკავებული ჩვენი მოქალაქეების შესახებ. საერთოდ უდანაშაულობის პრეზუმფცია არ იცოდე, რას გულისხმობს და უარესი, კიდევ ეგრეთ წოდებული სამართალდამცველების ბრალდებებს უაპელაციოდ იზიარებდა. ეს როგორც ჩანს ოცნების მიერ გაგებული ოკუპანტებთან სამომავლო ურთიერთობის დალაგების ხედვა, რისთვისაც თურმე საკონსტიტუციო უმრავლესობა სჭირდებათ. საქართველოს ხელისუფლება და ოკუპანტი რუსეთი უკვე დიდი ხანია ერთ ხმაში საუბრობენ და დღევანდელი განცხადებაც ამის დასტურია. ასეთი შეფასება მოჰყვა ქართული ოცნების ოპონენტების მხრიდან ბექა ოდიშარიას რუსულ რიტორიკას. წარმოუდგენელია, მაშინ როდესაც საკუთარი მოქალაქის უკანონო დაკავებაზეა საუბარი და მაშინ როდესაც დიდი ხნით საოკუპაციო რეჟიმის მხრიდან პატიმრობაზე არის საუბარი, საუბრობდე გასამართლებლად ოკუპანტის და ხელს აძლევდე ოკუპანტ ქვეყანას იმისთვის, რომ კიდევ უფრო მეტი უკანონობა ჩაიდენის. ამიტომ ცალსახა არის, რომ ეს არის გარკვეული message box-ი გზავნელი ქართული ოცნების მხრიდან. პრეზიდენტის რეაგირება იყო აბსოლუტურად სწორი, იმიტომ რომ პარლამენტის წევრი აკეთებს განცხადებას და ხმარობს არასასურველ სამართლებრივ ტერმინოლოგიას, თქვა თუ ეგივე უდანაშაულობის პრეზუმფციიდან გამომდინარე, ხაზურს რომ აქ უნდა იყოს, უნდა გამოყენებული იყო ტერმინოლოგია, რომ უკანონო თავისუფლების აღკვეთას უკეთებენ საქართველოს მოქალაქეებს და ეს არის დანაშაული და არა პრეზუმფცია არა აღიარებულ სახელმწიფოზე. Ну ეს ხატყობს იმას, რომ ну ჩემი აზრით ვინც ასეთ განცხადებებს აკეთებს, არ ცოდნა არის იმ რეალური სურათისა, რაც ხდება ოკუპირებულ ტერიტორიებზე. ოდიშარიას პოზიცია კრიტიკულად შეაფასეს სოციალურ ქსელში. მოქალაქეები დღეს აქტიურად წერდნენ, თუ რა პირობებში უწევთ მათ საქართველოს კონტროლირებადი ტერიტორიიდან საკუთარ სახლებში გადასვლა. ერთ-ერთი ასეთი ლანა კოკაია, რომელიც ამბობს, რომ მმართველი პარტიის დეპუტატს წარმოდგენაც არ აქვს, თუ რა პირობები აქვთ ოკუპირებულ ტერიტორიაზე მცხოვრებ მოქალაქეებს. ხან ტყეით, ხან დინარით მათ შორის მცირეწლოვანი ბავშვები, სტუდენტები, მოსწავლეები, მათ შორის ასევე ორსული ქალები, ხანდაზმულები. დიდი ხნის განმავლობაში ბევრი წელი გადავადგილდებოდით ეგრეთ წოდებული შავი გზებით, შემოვლით გზებსაც ვეძახით იმისათვის, რომ გადაგვეკვეთა გამყოფი ხაზი და მოხვედრილიყავით თბილისის კონტროლირებულ ტერიტორიაზე ან სახლში დაბრუნებულიყავით. და ფაქტობრივად
ყველა ჩვენგანს მიწევდა სასწრის საფრთხეში ჩაგდება, იმიტომ გვახსოვს ტრაგიკული შემთხვევებიც. ეს არ არის ერთადერთი განცხადება, როდესაც უკანონო დაკავებების პროვოცირებაში ოცნების ლიდერები საქართველოს მოქალაქეების ბრალეულობაზე მიანიშნებენ და რუსული ნარატივით გაჯერებულ განცხადებებს აკეთებენ. ერთ-ერთი ბოლოს ასეთი შემთხვევა ოკუპანტების მიერ თამაზ გინტურის მკვლელობას უკავშირდება, როცა ივანიშვილის პარტიის ლიდერებმა პროვოკაციის მოწყობაში თავად მსხვერპლი დაადანაშაულეს. რეპორტაჟის ავტორი გიორგი კვიჟინაძე გვერდდება ეთერში. დღის განმავლობაში კიდევ ერთი უკანონო დაკავების შესახებ გავრცელდა ინფორმაცია და დეტალებს გიორგისგან გავიგებთ. ამჯერად ოკუპანტებმა საქართველოს კიდევ ერთი მოქალაქე უკანონოდ ცხინვალის რეგიონში დააკავეს. ინფორმაცია სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური ადასტურებს და ავრცელებს და როგორც უწყების მიერ გავრცელებულ განცხადებაში ვკითხულობთ, ოკუპანტებმა საქართველოს ერთი მოქალაქე ახალგორის მიმდებარე ტერიტორიაზე უკანონოდ დააკავეს. საერთო ჯამში დღეის მონაცემებით ოკუპირებული ცხინვალის ტერიტორიაზე 9, ხოლო აფხაზეთის ტერიტორიაზე 6 საქართველოს მოქალაქე რჩება ამ დრომდე უკანონო პატიმრობაში.